გორელი ბიზნესმენები მუნიციპალიტეტის გამგებელთან ერთად რეგიონში ვიზიტად მყოფ პოლონეთის დელეგაციას შეხვდნენ. შეხვედრაზე პოლონურმა მხარემ ქართველ ბიზნესმენებს საკუთარი გამოცდილება გაუზიარა. როგორც ევროკავშირთან ურთიერთობის მხრივ, ისე კულტურული და ეკონომიკური მიმართულებით. საუბარი ასევე შეეხო ორმხრივი თანამშრომლობის დეტალებსაც. ხარებმა იმედი გამოთქვეს, რომ სხვადასხვა პროექტებს ერთად განახორციელებენ. შედგა შეხვედრა ჩვენი პოლონელი მეგობრებისა და ადგილობრივ წარმოებებს შორის და სწორედ უკვე საუბარია კონკრეტული პროექტების და ინოვაციური პროექტების განხორციელებაზე, რომელსაც ჩვენი ერთობლივი ორგანიზაცია განახორციელებს და ეს იქნება სწორედ ეკონომიკის გაჯანსაღების კუთხით უკვე რეალური ნაბიჯები უახლოეს პერიოდში და სწორედ დღეს დაიწყო ამ კონკრეტიკა იმ საკითხებისა, რაზეც შეიძლება გორის რაიონში მოხდეს უკვე ცვლილებები. პოლონელებს უნდათ გაგვიზიარონ თავიანთი გამო ცლება და დაგვეხმარონ ევროკავშირთან დაახლოებაში. მაგრამ გონოვიერობის გზა, რომელიც ჩვენ უნდა გავიაროთ ამ ევროკავშირთან დაახლოებაში, რასაც გზებსაც გავდივართ რანაბიჯოს, მათ ეს უყველაფერი გაიარეს. და მიიღეს ძალიან ბევრი დახმარებები მათგან. ახლა უნდა დაგვიხსნან, რომ მარტო დახმარებებით არაფერი გამოვა, ჩვენც უნდა ჩვენი ვეცადოთ, დავამუშავოთ ახალი პროექტები და ქვეყანა ევროსტანდარტებამდე მივიყვანოთ. მოხარული ვარ, რომ დღევანდელი შეხვედრა შედგა. ფიქრობ, რომ ბიზნესმენები, რომლებიც გორის მუნიციპალიტეტში საქმიანობენ, ძალიან მოტივირებულები არიან. ჩვენ მოვისმინეთ ერთმანეთის იდეები და გვაქვს საერთო ინტერესები. მე მინდა მივიწვიო გორელი ბიზნესმენები პოლონეთში, რათა ისინი ჩვენს ქვეყანაში ბიზნესის მუშაობის სტილს გაეცნონ.